გაცილებით საინტერესო იყო 2021 წელი დიცურაჩი ვიდრე საქართველოს ამბები. პოლიტიკურად ვერ იყო დიდად გადასარევი წელი. წლის დასაწყისშივე ამერიკაში ტრამპის ამომრჩევლებმა კაპიტოლიუმის აღება სცადეს. რუსეთში ნავიჩოკით მოწამვლის შემდეგ ძლივს გადარჩენილი ნავალნი დააპატიმრეს. რუსეთი პარალელურად უკრაინასთან ომს აანონსებდა. დაანონსებაში გულისხმობ, რომ 100,000 ჯარისკაცი მიაყენა უკრაინის საზღვას, თორე ახლა ფეისბუქზე რომ დაეწეროთ, ო, მოვდივართ. მაგაზე ახლა არ ინერვიულებ, ხო, ირ? ამერიკამ ავღანეთიდან ჯარები გამოიყვანა და გამოყვანიდან გაწი გამოწი 45 წუთში ავღანეთი თალიბანმა ჩაიგდო ხელში. აი ერთი ტაიმი ვერ გაძლევს.